Chainmail Films-ი Zig Studio წარმოგიდგენთ. ათას 864 წელი. ჩერქესთა გენოციდი. როგორ შეიძლება ხალხი აღგავო პირისაგან მიწისა? მოახდინო მისი დეპორტაცია. ეთნიკური წმენდა. მასობრივი მკვლელობა. განადგურება. წაშალო მათი ყოფის ნიშანწყალი. მოსპო მათი კულტურული არსებობის საფუძველი. და ყოველივე ეს ჩერქესთა ხვედრია. ჩრდილო კავკასიაში მრავალი ისეთი ტომი სახლობდა, რომელთა ენა ადიღე ხალხის კუთვნილებაა. უცხოელებ ამ ტომებს ჩერქეზები უწოდეს. დროთა განმავლობაში უპირატესად ეს სახელწოდება დამკვიდრდა და დღეს მთელი მსოფლიო ადიღებს ჩერქეზებად იცნობს. საზოგადოდ მწირია ინფორმაცია ჩრდილო კავკასიასა და იქ მცხოვრები ხალხების შესახებ. სავარაუდოდ ეს განაპირობა იმან, რომ დიდი ხნის განმავლობაში მსოფლიომ არაფერი იცოდა ჩრდილო კავკასიაში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების ბედის შესახებ. რუსეთის მიერ გატარებულმა დამპყრობლურმა პოლიტიკამ ამ ხალხის ისტორია შეცვალა. ყურადღებით ადამიანებო, ყველამ ყურადღებით მისმინეთ. კავკასიის ბუმბერაზი მთები ღაღადებენ. საზარელი ისტორია დავიწყებას ეძლევა. უდიდესია ტრაგედია, რომელზეც ახლა მოგითხრობთ. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებით 2014 წლის ზამთრის ოლიმპიური თამაშები სოჭში, ჩრდილო კავკასიის შავი ზღვის სანაპიროზე უნდა ჩატარდეს. 1864 წელს იმავე ადგილას სოჭში ისეთი საზარელი მოვლენები განვითარდა, რომელთა წარმოდგენაც კი ძნელია. გთავაზობთ მასალას, რომელიც აღწერს სოჭში 150 წლის წინ მომხდარ ტრაგედიას. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენ სტადის დირექტორი, დასავლური კოლეჯი. ამ პერიოდში სოჭში ჩერქესთა დეპორტაცია ხორციელდებოდა. ზღვის სანაპიროზე ათასობით ჩერქეზი შიმშილით იხოცებოდა. უმრავლესობას არ ჰქონდა ტანსაცმელი, არ იყო საკვები და წყალი. მაწანწალა ძაღლები ხალხს თავს ესხმოდნენ. ამ პროცესში მონაწილე ერთ-ერთი ოფიცრის, ივან დროზდოვის მოხსენებით ბარათში ნათქვამია, რომ მან ნახა, როგორ გლეჯდნენ ძაღლები ცოცხალ ადამიანებს. ეს საშინელება კი სწორედ სოჭში, კერძოდ კი მის სანაპიროზე ხდებოდა. როდესაც ოლიმპიური თამაშების ჩატარება საკუთრივ ამ ტერიტორიაზე იგეგმება, წარმომიდგენია, რაოდენ შეურაცხყოფილად იგრძნობს თავს ჩერქეზი ხალხი. ეს იგივეა ოლიმპიადა აუშვიცში ჩატარებულიყო. ზედმეტია იმის აღნიშვნა, როგორ აღიქვამდნენ ამას ებრაელები. პირადად ჩემთვის აღმაშფოთებელია, რომ რუსებმა ოლიმპიური თამაშები იქ ჩაატარონ, სადაც 150 წლის წინ შემზარავი დანაშაული ჩაიდინეს. Drawing attention to the fact of the crime that happened there exactly 150 years before. Professor Walt Richmond კიდევ უფრო ღრმა და ანალიზებს ამ მოვლენას და მრავალი ფაქტი მოყვავს იმის დასამტკიცებლად, რომ რუსეთის არმიისა და ყაზახთა შენაერთების მიერ ჩერქეზი ხალხის წინააღმდეგ განხორციელებული ქმედება გენოციდია და სხვა არაფერი. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენ სტადის დირექტორი, დასავლური კოლეჯი.
გენოციდის დამადასტურებელი ჩანაწერები ქართულ წყაროებშიც გვხვდება. ეს მასალები ცხადყოფს, რომ ჩერქეზებთან ბრძოლის გეგმა ნიკოლაი ევდოკიმოვსა და დიმიტრი მილუტინს წინასწარ შეემუშავებინათ. ისინი ცდილობდნენ ყველა ღონე ეხმარათ ჩერქეზთა სრული განადგურებისათვის. არსებობს მტკიცებულებებიც. 1861 წელს, ვიდრე ამ ხალხის გენოციდი დაიწყებოდა, ჩერქეზებსა და რუსეთის მეფე ალექსანდრე მეორის შორის შეთანხმება თითქმის მიღწეული იყო. ეს მოლაპარაკება ევდოკიმოვმა ჩაშალა, რასაც რუსი ოფიცერი მიხაილ ვინიკოვი წერილობით ადასტურებს. მისი თქმით, მშვიდობის დამყარების უკანასკნელი მცდელობა განზრახ შეფერხდა. თუ ყურადღებით დავაკვირდებით იმდროინდელ მოვლენებს, ვნახავთ, რომ 1861 წელს ჩერქეზთა მხოლოდ ორი ტომი, შაფსუღები და კუბეკები იბრძოდნენ რუსეთის წინააღმდეგ. დანარჩენმა ტომებმა სამშვიდობო ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი. სხვათა შორის დროზდოვი და ვენიკოვიც მიიჩნევდნენ, რომ ჩერქეზებთან კეთილმეზობლური ურთიერთობის დამყარება ნამდვილად შესაძლებელი იყო. ხოლოდ მას შემდეგ, რაც ვენიკოვმა ამიწების კაზაკებისთვის დარიგება, ხოლო თავისთვის და თავისი ოფიცრებისთვის უზარმაზარი მამულების მისაკუთრება გადაწყვიტა, შეიმუშავა გეგმა. ნებისმიერ ფასად წაერთმია ჩერქეზებისთვის ეს მიწები, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მათ ხშირად არბევდნენ და გაუსაძლეს პირობებს უქმნიდნენ. მაშინაც კი, როდესაც ზღვის სანაპიროზე ჩერქეზების შიმშილით იხოცებოდნენ, არავინ ზრუნავდა მათ გადასარჩენად. ფიქრობ, ყოველივე ეს მოწმობს, რომ ამ ხალხს გენოციდი, შესაძლოა სამართლებრივი გენოციდიც კი მოუწყეს. In my opinion, a very strong case for genocide. 2010 წელს ჟურნალისტი და მწერალი ოლივერ ბულოუ დაჯილდოვდა კორნელიას რაინის პრიზით საერთაშორისო თემაზე შექმნილი საუკეთესო დოკუმენტური წიგნისათვის და ეიყოს ჩვენი სახელი დიდებით მოსული. ავტორი განმარტავს, რატომ შექმნათ წიგნი ჩერქეზებზე. მე წავაწყდი წიგნს იმ ადგილის შესახებ, რომელსაც ჩერქეზეც უწოდებენ. მანამდე არაფერი გამეგო ჩერქეზებზე. 7 წელი ვცხოვრობდი რუსეთში, მაგრამ ჩერქეზეთის სიტყვაც არ მსმენია და მე წავიკითხე მათი ისტორია. ჩერქეზეთი თითქოს რუკაზე არასოდეს შემინიშნავს. არსად. სადაც ახლა ისინი ცხოვრობენ. ვერაფერთ ამეხსნეს უცნაური ამბავი. თქვენ იცნობთ მათ. თქვენ იცნობთ ჯონ ლონგვერსა და ჯეიმს ბელს. ისინი ცხოვრობდნენ ტუაფსესა და გელენჯიკში, რუსეთის ქალაქებში. იქ ნამყოფი ვარ. ნოვოროსისკშიც ვიყავი. იქ მგონი ახლა სომხები ცხოვრობენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი მაინც რუსული ქალაქებია. ამან გამაოცა. რა მოხდა? როგორ მოხდა? როგორ შეიძლება, რომ მთელი ერი ჯერ კიდევ 1830-იან წლებში, როდესაც ბრიტანელი მოგზაურები წერდნენ წიგნს მათ შესახებ, იქ ცხოვრობდა და იღვწოდა? და რაც მთავარია, მხოლოდ ეს ხალხი ბინადრობდა იქ. როგორ მოხდა, რომ ასე უეცრად გაუჩინარდნენ? გაუჩინარდნენ? დიახ, მაგრამ არც თუ ისე უეცრად. ჯერ კიდევ 1645 წელს, ვიდრე ზაპოროჟიელი კაზაკების სამხრეთისკენ კავკასიონის მიმართულები დაიძრებოდნენ, ყაბარდოელები, რომლებიც ადიღურ ჩერქეზული ტომის უმრავლესობას შეადგენდნენ, გამოდევნეს მდინარე დონის ტერიტორიებიდან. როდესაც რუსები და მათი მოკავშირე კაზაკები მდინარე დონს გასცნენ, ჩერქეზებს სხვა აღარფერი დარჩენოდათ, უფრო სამხრეთით მოეძებნათ უსაფრთხო ადგილები. ისინი უმეტესად ბუნებრივად შექმნილი ზღუდეების შორი ახლოს, მაგალითად იმ მდინარეთან აპირას სახლდებოდნენ, ასე უხვად რომ გვხვდება კავკასიის მთებში. ჩერქეზეთის ჩრდილოეთიდან წამოსული კაზაკთა ჯგუფი ზაპოროჟიეს ცეჩის მკვიდრი იყო. პეტრე დიდი მიიჩნევდა, რომ ზაპოროჟიეს ცეჩი სრულიად უმართავი დაჯგუფება გახლდათ. ის თავს ესხმოდა პოლონეთსა და ყირიმს, რითაც ომის საშიშროებას ქმნიდა. ამიტომ პეტრე დიდმა გადაწყვიტა დაექსაქსა და სხვადასხვა ტერიტორიაზე განელაგებინა ეს რაზმები. 1790-იან წლებში კაზაკთა ერთი ნაწილი მდინარე ყუბანის ჩრდილოეთით დასახლდა. სწორედ ამ დროიდან იწყება გამუდმებული კონფლიქტები კაზაკებსა და ჩერქეზებს შორის. კაზაკები მდინარე ყუბანის მეორე მხარეს გადადიოდნენ და ჩერქეზთა სოფლებს არბევდნენ. 19 საუკუნის დასაწყისში რუსეთის მეფემ პავლემ კაზაკებს მოქმედების სრული თავისუფლება მისცა, რაც მხარეთა სერიოზული დაპირისპირების მიზეზი გახდა. 1792 კაზაკები. 1720. ადრეული პერიოდის ილუსტრაციებსა და ჩანახატებზე გამოსახული კაზაკები სრულიად განსხვავებულად არიან აღჭურვილნი. მაგალითად, ეს დაქირავებული კაზაკი მეომარი არაფრით გავს ჩრდილო კავკასიისკენ მიმავალ კაზაკებს, რომლებიც კავკასიის მკვიდრ მოსახლეობას ჩაცმულობითა და საბრძოლო აღჭურვილობით ბაძავდნენ. ასე თუ ისე, სახელისა და სიმდიდრის მოხვეჭაში ჩერქეზებს ბადალი არ ჰყავდათ. ამიტომ კაზაკთა ჯგუფები მათ გაშლილ ადგილას, ჩვეულებრივ მას შემდეგ უტევდნენ, რაც რუსული ზარბაზნები მათ გზას გაუწმენდა.
ციგნში ჩერქეზეთის ისტორია ავტორი ყადირ ნათხომო გვითხრობს კაზაკებსა და კავკასიაში მათი საქმიანობის შესახებ. ყადირ ნათხო, ჩერქეზი უხუცესი, ავტორი წიგნისა ჩერქეზთა ისტორია. ყველაფერი, ტრადიციები, ომის წარმოების ხელოვნება, კოსტიუმები, მათ ჩერქეზებისგან გადაიღეს. Царсулში კაზაკები რუსების მეზობლები იყვნენ. მაგრამ მოგვიანებით რუსეთის მეფემ ისინი კავკასიის დასაპყრობად გამოიყენა. ციგნში აღწერილია მათი დაპყრობითი ომები, თუ როგორ ანგრევდნენ კაზაკები ჩერქეზულ სოფლებსა და მათ ადგილზე კაზაკურ სტანიცებს, რუსულ დასახლებებს აშენებდნენ. ასეთი იყო მტრის დაპყრობითი სტრატეგია. კაზაკები არამარტო ჩერქეზთა მიწებზე სახლდებოდნენ, არამედ გაწეული ღვაწლისთვის რუს მეომრებს დაპყრობილ ტერიტორიებს ურიგებდნენ. მაგალითად ადგილ, სადაც წინათ ადიღურის სოფელი მდებარეობდა, კუხარენკოს მამული უწოდეს. მეფემ სოფლის ეს ტერიტორია კუხარენკოს, ერთ-ერთ რუს თუ კაზაკ ოფიცერს უბოძა. არიული ნაციის, ეგრეთ წოდებული კუკლუქს კლანის ჩამოყალიბებამდე, იყო კაზაკი ერი, რომელიც მოითხოვდა თეთრი სლავური რასის ბატონობას რუსეთის ტერიტორიაზე. ეს იყო აბორიგენი მოსახლეობის სლავი კაზაკების ჩანაცვლებისა და იმპერიის გაფართოების მთავარი ფაქტორი. თავდაპირველად შეიქმნა ცუდად ორგანიზებული ბანდები, რომლებსაც აღმოსავლეთ ევროპიდან გაქცეული მონები აფარებდნენ თავს. ისინი თავისუფლად ცხოვრობდნენ ღია სტეპებსა და პრერიებში. თანდათან მათი რიცხვი საგრძნობლად გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი წარმოშობით აღმოსავლელი სლავები იყვნენ, დროთა განმავლობაში მათ მრავალი რასისა და ჯურის წარმომადგენელი შეერია და რუსეთის იმპერატორის სამსახურში ჩამდგარი კაზაკები ეთნიკურად საკმაოდ არაერთგვაროვან ჯგუფად იქცა. სამხედრო კამპანიების დროს კაზაკთა დაქირავებული რაზმები თან ახლდა რუსეთის რეგულარულ არმიას. ამ ხალხს თავისუფლებისგან ლტოლვა სიმდიდრისა და კეთილდღეობის სურვილმა ჩაუხშო. მნიშვნელობა არ ჰქონდა, ვინ გახდებოდა კაზაკი. მთავარი იყო, ხალხი შეერთებოდა რუსულ მართლმადიდებლურ ეკლესიას და ერთგულება რუსეთის იმპერატორისთვის შეეფიცა. კაზაკებს შეტევებისა და თავდასხმების დროს იყენებდნენ. ეს იყო ნახევრად ველური და უდისციპლინო რაზმი. ამ გზით ცდილობდა რუსეთი თავისი საზღვრების გაფართოვებას. არადა ქადაგებდა, თითქოს თავს იცავდა გარეშე მტრებისა და არაკეთილ მოსურნეთაგან. სინამდვილეში რუსეთს არასდროს დასხმია თავს კავკასიელი ხალხი. ის თავად იყო აგრესორი და ყველა კონფლიქტის ინიციატორი. ცხადია, ჩერქეზები არასდროს შეჭრილან მოსკოვში ან სანქტ-პეტერბურგში. კავკასიესა და ყირიმში მოგზაურობისას ედმუნდ სპენსერი ჩერქეზეთის შესახებ შენიშნავდა. კაზაკები რუსეთის არმიის გამორჩეული კავალერისტები არიან, რომლებსაც შეუძლიათ მიუხედავად ყველაფრისა დაიცვან საკუთარი მიწა-წყალი ისეთი საშიში მტრისგან, მუდმივად თავს რომ ესხმის მსხვერპლს, ჩერქეზისთვის დამახასიათებელი სიმარტითა და შეუდარებელი სიმამაცით. ედმუნდ სპენსერი იმოგზაურა ჩერქეზეთში, ყირიმში, ტარტარიაში 1826 წელს. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რუსეთის სტადის დირექტორი, დასავლური კოლეჯი. ჩემი კვლევების მიხედვით, ჩერქეზები ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში ქრისტეს შობამდე 3000-2500 წელს ჩამოსახლდნენ. სავარაუდოდ ისინი ცენტრალური ანატოლიიდან, დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე წამოვიდნენ. როდესაც მათი შთამომავლები ხათები ხეთებმა დაიპყრეს, ნაწილობრივ მოხდა ამ ხალხის ასიმილაცია. ნაწილმა კი სავარაუდოდ აღმოსავლეთით, შავი ზღვის ჩრდილოეთ სანაპიროსკენ გადაინაცვლა. აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალა ადასტურებს, რომ სწორედ ისინი არიან ჩერქეზთა წინაპრები და ქრისტეს შობამდე 2500 წლიდან ჩრდილო კავკასიაში ცხოვრობენ. ჯონ კოლარუსო, ამერიკელი ლინგვისტი, ადიღურ აფხაზური ენების მკვლევარი, ჰამილტონში, ონტარიო, კანადა, მდებარე მაკმასტერის უნივერსიტეტის ანთროპოლოგიის პროფესორი. მან აღმოაჩინა, რომ პირველი უძველესი კონტაქტები ჩერქეზებსა და ძველ ბერძნებს შორის ქრისტეს შობამდე 9-10 საუკუნეებში ფიქსირდება. ამ ურთიერთობას თითქმის 3000 წლიანი ისტორია აქვს.
აქ ბერძნები ვაჭრობდნენ და შავი ზღვის სანაპიროზე მათ საკმაოდ მოზრდილი დასახლებებიც კი შექმნეს. როგორც ჩვენ ჩერქეზები დიდ შთაბეჭდილებას ახდენდნენ ბერძნებზე, რადგან მათ არაერთი საინტერესო ჩერქეზული ისტორია შემოუნახეს შთამომავლობას. ჩერქეზული მითოლოგია იმდენად გავს ბერძნულს, რომ სავარაუდოდ ორივე სწორედ ამ ისტორიებს ეყრდნობა. სოსრუყო ჩერქეზებში ყველაზე პოპულარული ნართული ეპოსის გმირია. ის ერთგვარად აქილევსს წააგავს. სხეულზე მასაც მხოლოდ ერთი სუსტი ადგილი აქვს. სხვა მხრივ მისი კანი ფოლადივით მტკიცია. როგორც აქილევსი გამბანეს სტიქსის წყლით და ქუსლით ეჭირათ, ისე სოსრუყო განბანეს გამდნარ ფოლადში და მუხლით ეჭირათ. ამიტომ მუხლი დაუცველი დარჩა. ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში აღმოჩენილი არტეფაქტები ადასტურებს, რომ ჩერქესთა წინაპრები საკმაოდ პროგრესული და დახვეწილი ოსტატები იყვნენ, გაწაფულნი მეტალურგიაში. ვერცხლის სარკე, გრავირებული ოქროს ზურგით, გამოსახულია ღმერთების დედა კიბელე ყუბანისპირა გორაკების ბინადარ ცხოველებთან ერთად, ქრისტეს შობამდე მე-7 საუკუნე. პეგასუს პროტომიიანი მოოქრული ვერცხლის რიტონი. კადირ ნათხომ, ჩერქეზი უხუცესი, ავტორი წიგნისა „ჩერქესთა ისტორია“. ჩერქეზებად უცხოელები მოიხსენიებენ. ზოგი ამტკიცებს, რომ ეს ირანული ენებიდან მოდის, ზოგი ფიქრობს, რომ თურქულიდან. მაგრამ ეს როდია ზუსტი დასახელება? უბრალოდ უცხოელები გვეძახიან ასე. მაგალითად, არაბები გვიწოდებენ შერაქელებს, თურქები და რუსები ჩერქეზებს, ინგლისელები კი სირკასიანს. რუსეთი დარწმუნებული იყო, რომ ჩრდილო-დასავლეთ და ცენტრალურ კავკასიაში მოსახლე ტომთაგან მას ვერავინ შეეწინააღმდეგებოდა. ამიტომ ავრცელებდნენ ჭორებს, ცრუ ინფორმაციას და ამით ამართლებდნენ ჩერქეზთა წინააღმდეგ განხორციელებულ ნებისმიერ სამხედრო ქმედებას. ხშირად მოიხსენიებდნენ ადიღებს ველურებად, რომელთაც უპირობოდ უნდა ეღიარებინათ რუსეთის ცივილიზაციის უპირატესობა. საბედნიეროდ მრავალი დასავლეთ ევროპელი მოგზაური სტუმრობდა ჩრდილო კავკასიას რუსეთის მიერ მის სრულ განადგურებამდე. ისინი მოგვითხრობენ ამ ხალხის გამოცდილებასა და კულტურაზე. სხვაგვარად, ხელში შეგრჩებოდა ისტორიის მხოლოდ რუსული ვერსია. წერილობითი დოკუმენტების გაცნობისას ჩვენ თვალწინ სრულიად განსხვავებული სურათი იხატება, განსხვავებული იმისგან, რომელსაც რუსულ წყაროებში ხვდებით. ჩერქესთა ადიღური ტომებია: აბძახები, ბასლენელები, ბჟედუღები, ეგერუყვები, თემირგოელები, ჭემგოელები, მამხეღები, მახვაშები, ნათხვაჯები, ჟანეელები, ყაბარდოელები, შაფსუღები, ხატუკაელები და უბიხები, რომლებიც სოჭის ტერიტორიაზე სახლობდნენ. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენ სტადის დირექტორი, დასავლური კოლეჯი. რუსებს ჯეროდათ, რომ ისინი ევროპული საგანმანათლებლო პროცესის მონაწილენი იყვნენ და თავი განათლებულ ერად მოჰქონდათ. ზოგიერთი რუსი გენერალი მონტესკიეს სტუდენტი იყო და ამდენად რუსული კულტურა სხვებზე უპირატესად მიაჩნდა. მათ მიერ ველურებად მონათლურ ჩერქეზებს კი უნდა სწოდნოდათ, რომ აღმატებული კულტურის მქონე ქვეყანას, რუსეთს, მათი დაპყრობისა და რუსულ ეთნოსთან ასიმილების სრული უფლება ჰქონდა. ერთი რუსი გენერალი, ველიამინოვი, იმდენად შეპყრობილი იყო ამ იდეით, რომ მან 1830-იან წლებში ჩერქესთა თავები ლაბორატორიებში გაგზავნა გამოსაკვლევად. და იმის დასადგენად, რა სჭირს ამ ხალხს, რატომ არ ესმის, რომ რუსები მათ აღმატებულ კულტურას აზიარებენ. და მეთანხმებით, ადამიანების თავების შეგროვება დიდი კულტურის მანიშნებელი სრულიადაც არ არის. მაგრამ ეს ის განწყობა, ის მიზანია, რომლითაც რუსები აქ შემოვიდნენ. გენერალი ალექსეი ერმოლოვი ყაბარდოელებს პირუტყს უწოდებდა და მათ ნადირივით ექცეოდა. ასეთსავე ქედმაღლობას იჩენდნენ რუსები ჩერქეზების მიმართ მთელი ომის განმავლობაში. ალექსანდრ ალექსანდრეს ველიამინოვი. მრავალი მოგზაური სტუმრობდა ჩერქეზებს, მათ შორის ფრანგებიც და ბრიტანელებიც. მე-19 საუკუნეებში დაწერილი წიგნების წყალობით მოხერხდა ჩერქეზი ხალხის გაცნობა. ედმუნდ სპენსერი, ჯეიმს ბელი, ჯონ ლონგუორთი, შევალიე ედმუნდ ტაიბუ დე მაიენი, იზავიე, ომერ დოელი და ამერიკელი ჯორჯ ლეიტონ დიცონი. აი იმ მკვლევართა სია, რომლებმაც რეალურად დაგვანახეს, რა ხდებოდა ჩრდილო კავკასიაში. განსაკუთრებით აღსანიშნავია წიგნი, რომელიც ნიდერლანდების სამეფოს გენერალურ კონსულს, შევალიე ედმუნდ ტაიბუ დე მაიენის ეკუთვნის. ის პირველად რუსეთში გამოიცა, მოგვიანებით კი საფრანგეთში.
როდესაც დიდ ბრიტანეთში ინგლისური ვერსია გამოქვეყნდა, მთარგმნელებმა და რედაქტორებმა აღმოაჩინეს, რომ რუსული ტექსტი საგრძნობლად განსხვავდებოდა ფრანგული ორიგინალისაგან. რუსულ თარგმანს ზოგჯერ მთელი გვერდი აკლდა. ხანად წიგნში ისეთი ტექსტი იყო ჩამატებული, რომელიც დედანში მოთხრობილ მართალამბოს სრულად ამახინჯებდა. აქ წარმოგიდგენთ ასეთი გაყალბების მხოლოდ რამდენიმე ნიმუშს, რაც გვარწმუნებს, როგორც ცდილობდნენ რუსები მათ მიერ ჩერქესთა წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის დაფარვას და კავკასიაში საკუთარ ქმედებათა გამართლებას. საბედნიერო წიგნების უმრავლესობა ავტორთა სამშობლოში, საფრანგეთსა და ბრიტანეთში იბეჭდებოდა, სადაც რუსები სარედაქციო კონტროლს ვერ ახორციელებდნენ. ფრანგები დოკუმენტურად აღწერდნენ ჩერქესთა ისტორიას. კიდევ ერთმა ფრანგმა ინჟინერმა, საფრანგეთის გეოლოგიური საზოგადოების წევრმა, წმინდა ვლადიმერის ორდენის კავალერმა მიუძღვნა წიგნი თავის მოგზაურობას კავკასიაში. მიუხედავად იმისა, რომ მას მეგზურობას რუსი სამხედრო პირი უწევდა, ფრანგი ავტორის მონათხრობი უტყუარია, რადგან ის მომხდარი ფაქტების თვითმხილველია. მოგზაურობა ჩერქეზეთში. ედუარდ შევალიე, მისი უდიდებულესობა ნიდერლანდების მეფის კონსული ოდესაში. ამ წიგნის რუსული გამოცემის ნიმუში და მასში დაშვებული შეცდომები. სიტყვა ბარბაროსი ნახმარია პრიმიტივის ნაცვლად. ბევრ მათგან სურდა რუსეთთან ურთიერთობის დამყარება. გამოტოვებულია რუსულ გამოცემაში. როგორ მოვტყუდი, თურმე რაოდენ საამაყო და წმინდაა ჩერქეზებში სტუმარ მასპინძლობის განცდა. ყველა ხედავს მათში დავანებულ ამ ღირსებას, მაშინ, როდესაც ჩვენში ამას მხოლოდ ფილოსოფოსთა ნაშრომებში შევხვდებით. ეს ნაწილი ამოღებულია რუსული გამოცემიდან. მსგავსად ნაკლებ ცივილიზებული ხალხებისა, ჩერქეზების მალევე იხიბლებიან სასიამოვნო გარეგნობის ადამიანებით. ჩამატებულია რუსულ გამოცემაში. იმ ცრუ ბრალდების პასუხა, თითქოს ჩერქეზები პატიმრებს სასტიკად ეპყრობოდნენ, ბატონი ზავიე მრდოელი ამბობს. როდესაც ორი ერი ომობს, ზოგადად ასე ხდება. ერთი მეორეს ცილს სწამებს. ასევე იქცეოდნენ რუსები. ისინი ცდილობდნენ კავკასიელი ხალხები იმ ველურებად წარმოეჩინათ, რომელთა გასაშლელად ყველა მეთოდი მისაღებია. თხზავდნენ სრულიად აბსურდულ ისტორიებს იმის შესახებ, თუ როგორ სასტიკად აწამებდნენ კავკასიელები რუს ტყვეებს. დამერწმუნე, თამაში სიმართლის ნატამალიც კი არ ურევია. ბევრჯერ შევხვედრი, რომ მთაში ტყვეობა გამოვლილ მეომრებს, რომელთაგან ყველა ადასტურებს, რომ მათ საუკეთესოდ ეპყრობოდნენ. ქალების ცუდი მოპყრობის შესახებ კი იგივე ავტორი აღნიშნავს. კავკასიაში ყოფნისას შევხვდი რუს ქალიშვილს, რომელიც გენერალ გრაბეს რაზმს სულ ახლახან გამოეხსნა ტყვეობიდან. ჩვენი ჩასვლიდან მოკლე ხანში ის გაიქცა, მთაში დაბრუნდა. სხვა რომ არაფერი, ეს ფაქტი ჩერქეზების თავაზიანობაზე მაინც მეტყველებს. მართლაც აქ ვერ ნახავთ ადამიანს, რომელმაც არ იცოდეს, როგორი პატივით ეპყრობიან ისინი სუსტი სქესის წარმომადგენლებს. ძალზე ძნელია, თუ შეუძლებელი არა, რუს ტყვეკალთა უდიერად მოპყრობის თუნდაც ერთი ფაქტის დასახელება. კიდევ ერთმა ფრანგმა, თვით ვოლტერმა, ცნობილმა მწერალმა, ისტორიკოსმა და ფილოსოფოსმა ინგლისში ცხოვრების პერიოდი აღწერა და წერილების სახით წიგნად გამოსცა. ერთ-ერთ წერილში ის მოიხსენიებს ვინმე ლედი მერი ვორთლი მონტეგიუს, რომელიც ოსმალთა იმპერიაში, კონსტანტინოპოლში, დღევანდელ სტამბოლში, ბრიტანეთის ელჩის ცოლი იყო. ის წერს, რომ სტამბოლში ყოფნისას ლედი მერი დააკვირდა, როგორ შეჰყავდათ ხელოვნურად ყვავილის ვირუსი თავიანთის შვილების სხეულში ჩერქეს ქალებს. ამ პრაქტიკას ჩერქეზები ევროპელებზე 70 წლით ადრე მისდევდნენ, ვიდრე ბრიტანეთში ედუარდ ჯენერი ვაქცინაციას შემოიღებდა. უხსოვარი დროიდან ჩერქეს ქალებს 6 თვის შვილების ორგანიზმში ყვავილის ვირუსი შეჰყავდათ. ბავშვებს მკლავს უჭრიდნენ და სხვა დაავადებული ბავშვის სხეულიდან ამოღებულ ფისტულას უდებდნენ. ეს ინგვარადვე მოქმედებდა სხეულში, როგორც საფუარი ცომში. სისხლს ერეოდა და ორგანიზმში აფრცელებდა ვირუსულ მიკრობებს. ერთადერთი ამერიკელი, რომელმაც კავკასიაში და მათ შორის ჩერქეზეთშიც იმოგზაურა, ჯორჯ ლეიტონ დიცონი იყო. 1859 წელს დასტამბულ მის წიგნში ხვდებით რუსეთის ტახტის მემკვიდრის მოსაზრებებს. ის ერთგვარად აჯამებს ჩერქეზეთში რუსეთის მიერ გატარებულ პოლიტიკას. ეს ჩერქეზები თქვენი ამერიკელი ინდიელების მსგავსად დაუმორჩილებელი და არაცივილიზებული ხალხია, რაც მათმა ტემპერამენტულმა ხასიათმა განაპირობა. მხოლოდ განადგურება თუ დააოკებდა მათ.
შემოკრებილან თიელნი უხუცესები თემობენ სხვის ღვინოს სვამენ რუსები სხვის წყალს და მიწას ჩემობენ საჭურველს ისხამს აბძახი ხმლის სამტროდ გამომკვერავი რათა მომხდურთან ბრძოლაში ტოლი დაუდოს ვერავინ ზეიმობს რუსი წყეული სული რომ ეშმაკს მიხიდა შლეგი და წრე გადასული ღრიალი ისმის ციხიდან საკაფად გული მიუწევს მტრის ურცხვისა და მსუნაგის ცხენი ლაგამს კვნეც კბილებით მხედარი ეკვრის მუნაგირს მთიელთ წინაპარს ბრძოლაში მარად ჟამს ასეულია ჩვენ სახსნელად რომ მოსულა აბაზას ასეულია ლამის ცხენ და ცხენ შეებას მტერს ხმალი და აღიროსა მოყვარეს ცრემლი შეუშროს მომხდური ატიროსა პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რუსეთის სტადის დირექტორი დასავლური კოლეჯი. რუსებისა და ჩერქეზების ურთიერთობები მე-15 საუკუნეში დაიწყო ყაბარდოელებთან გაფორმებული ხელშეკრულებების საფუძველზე. რუსები და ყაბარდოელები ერთად იბრძვიან, როგორც პოლონეთში ყირიმელი თათრების წინააღმდეგ, ისე სხვა რეგიონებში. 1719 წლიდან, როდესაც პეტრე დიდმა არტემ ივოლინსკი კავკაზიის ზედამხედველად დანიშნა, რუსეთმა მოულოდნელად ყაბარდო და მთლიანად ჩერქეზეთი რუსეთის იმპერიის ტერიტორიად მოიაზრა. ჩერქეს ყაბარდოელებს განსაკუთრებით პირველ ხანებში სულაც არ მოსწონდათ ეს გადაწყვეტილება. 1763 წელს ყაბარდოში რუსებმა მოზდოკის ფორტი ააშენეს. ყაბარდოელები მუდმივად ითხოვდნენ ამ ფორტის დემონტაჟს, რაც რუსებსა და ჩერქეზებს შორის ნამდვილი ომის გაჩაღების კატალიზატორი გახდა. მთელი ამ ხნის განმავლობაში სულ უფრო მეტი ტომი ებმებოდა ამ ბრძოლაში. And continuing incursions throughout that period brought more and more of the tribes into the fray. ელჩის აკბარ აჰმედის ბოლო წიგნში ბრტყელეკალა და მამალი ფუტკარი დეტალურად აღწერილი ჩერქეზეთში შექმნილი მძიმე მდგომარეობა. ჰარისონ აკინსი, იბნ ხალდუნი, უფროსი მეცნიერი თანამშრომელი, საერთაშორისო ურთიერთობების სკოლა, ამერიკის უნივერსიტეტი. ელჩ აკბარ აჰმედთან მუშაობდი. აქ ამერიკის უნივერსიტეტში ის ისლამისტიკის ფაკულტეტის კათედრის გამგე იყო. თავის ბოლო წიგნში ბრტყელეკალა და მამალი ფუტკარის გადმოგვცემს, როგორ გადაიქცა ამერიკის ბრძოლა ტერორიზმის წინააღმდეგ გლობალურ ომად ისლამურ სამყაროსთან.
ჩვენი კვლევა ჩერქეზების შესახებ ამ წიგნის ერთი ნაწილია. მიზნად ვისახავთ იმ ისტორიულ კონფლიქტთა მიზეზების გამორკვევას, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლებასა და ამ ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის პერიფერიებში მოსახლე ტომებს შორის გაჩაღდა. ეს კონფლიქტი საუკუნეებია გრძელდება. საკუთრივ ჩვენ 9 სექტემბრის შემდეგ ამგვარ კონფლიქტს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლად განვიხილავთ და ვცდილობთ ვაჩვენოთ ის დაპირისპირება ცენტრსა და პერიფერიაში შორის, რომელიც ხელს უწყობს ძალადობის ესკალაციას მთელ მუსლიმურ სამყაროში, მაროკოდან ფილიპინებამდე. ყურადღებით ვაკვირდებით ჩრდილო კავკასიისა და რუსეთის ურთიერთობას. ამ პროცესის გააზრებაში უმთავრეს როლს ჩერქეზები ასრულებენ, რადგან მათ მაგალითზე საუკეთესო ჩანს, რაოდენ დაუნდობელ მეთოდებს მიმართავს ცენტრალური ხელისუფლება ამ ხალხის დასამორჩილებლად და მათი ტერიტორიების მისაკაცებლად. თუ ჩერქეზების ისტორიას გადავხედავთ, ვნახავთ, როგორ ეპყრობოდნენ მათ 18-19 საუკუნეებში და როგორ ცდილობდნენ ამ ხალხის მასობრივ განადგურებას. მათ ისე მდგომარეობაში ჩაყენებას, როგორშიც ახლა არიან. როდესაც ცენტრისა და პერიფერიების ურთიერთობის დინამიკას ვაკვირდებოდით, აღმოვაჩინეთ, რომ ხელისუფლება მიმართავს იმას, რასაც ჩვენ ძალმომრეობას უწოდებთ. ეს ძალადობა ხორციელდება სრულიად თავისუფალი ტომების მიმართ, რომლებიც მთებსა და უდაბნოებში ცხოვრობენ. რაც შეეხება ჩერქეზებს, დაზუსტებით შეიძლება ითქვას, რომ ისინი ნამდვილად უძველესი ტომია. მათ აქვთ საკუთარი ენა, ადათ წესები, ღირსების გრძნობა და საკუთარი მორალური კოდექსი. გამოირჩევიან პატიოსნებით, წესიერებით, სტუმართმოყვარეობით და, რაც თავარია, დამოუკიდებლობის ურყევის სურვილით. როდესაც რუსეთის იმპერია ჩრდილო კავკასიაში თავის საზღვრებს აფართოებდა, ის ამ ხალხის დამორჩილებას ცდილობდა და სერიოზულ წინააღმდეგობასაც აწყდებოდა, რადგან ათასწლეულების განმავლობაში ჩერქეზები კავკასიის მთებში მოსახლე დამოუკიდებელი ტომი იყო. რუსები აუცილებლად მიიჩნევდნენ ამ პრობლემის რადიკალური ხერხებით გადაჭრას. ამიტომაც მათ ქმედებას გენოციდი შეიძლება ეწოდოს. რუსი სამხედრო გენერლები და სამოქალაქო თანამდებობების პირები საკუთარი პოლიტიკის გამართლებას იმ არგუმენტით ცდილობენ, რომ აუცილებელია ამ პრობლემის ერთხელ და სამუდამოდ მოგვარება. უნდა დახოცო ჩერქეზი მოსახლეობის ნახევარი, რათა მეორე ნახევარმა იარაღი აღარ აიღოს ხელში. 19 საუკუნეში რუსები საკუთარი ტერიტორიიდან მასობრივად აძევებდნენ ჩერქეზებს. სწორედ ამ დროს შეიქმნა მათი დიასპორები. ველიამინოვი, ვორონცოვი, ერმოლოვი, პასკევიჩი, როზენი, გუდოვიჩი, ევდოკიმოვი, ბარიატინსკი, სერებრაკოვი, გოლოვინი, ზასი, მილიუტინი, ვლასოვი, ბულგაკოვი. აი რუსეთის იმპერიის დამქაშთა არასრული სია. ეს გენერლები რუსეთის იმპერიის სახელით მოქმედებდნენ. ყველაფერს აკეთებდნენ, რათა გაენადგურებინათ ჩერქეზები და მოესპოთ მათი თავისუფლება. ყველა მათგანი სისასტიკით გამოირჩეოდა. იყო ტირანი და დაუნდობელი. საკუთარი სახელის უკვდავ საყოფა ზოგიერთმა ისე შორშედობა, რომ მათ მაქმედებამ გროტესკული სახეც კი მიიღო. 1833 წლის 28 მაისს გენერალ-ლეიტენანტმა ალექსანდრ ალექსანდრესი ველიამინოვმა კავკასიის უმაღლეს მთავარსარდლობას ახალი სამოქმედო გეგმა წარუდგინა, რომელიც ითვალისწინებდა მტრის ტერიტორიის საბოლოო დაპყრობას ფორტებისა და კაზაკთა დასახლებების შექმნის გზით. ეს კი თავისთავად ადგილობრივი მოსახლეობის მოსპობას უზრუნველყოფდა. უწინააღმდეგის მიწების თანდათანობით დაპყრობა, ფორტებისა და კაზაკთა დასახლებების დაფუძნებით, ადგილობრივ მოსახლეობას დროთა განმავლობაში დაასუსტებს. ზეწოლის გამო ისინი ვერ შეძლებენ თავდასხმებს. მაგრამ ასეთი ბრძოლა მოკლე დროში ვერ იქნება შედეგიანი. ამას ალბათ 30 წელიც კი დასჭირდება. ამიტომ უმჯობესია უფრო ეფექტურად მოქმედება. ადგილობრივი მოსახლეობა მთლიანად დამოკიდებულია მოწეულ მოსავალზე. აუცილებელია ყოველ შემოდგომაზე მათი მოსავლის განადგურება. ასეთ შემთხვევაში ისინი 5 წელიწადში შიმშილი დაიხოცებიან. ამას დასჭირდება 6 ჯგუფი, თითოეული 6000 ჯარისკაცისგან შემდგარი. გარდა ამისა 1000 კაზაკი და 24 საარტილერიო დანადგარი.
ჯგუფები ყოველწლიურად უნდა ჩამოყალიბდეს და მათ მაშინ უნდა იმოქმედო, როდესაც ძალებს სრულად მოუყრიან თავს, რადგან ადგილობრივები მათ სერიოზულ წინააღმდეგობას გაუწევენ. ამ პერიოდში რუსეთი მიხვდა, რომ ჩრდილო კავკასიის მთიანეთი, რომელსაც მიაჩნდა, რომ დამოუკიდებელი და დამპყრობლის თანასწორია, რუსეთის ხელისუფლებას არ დაემორჩილებოდა. რუსეთს კი წარმოედგინა, რომ სხვა ერებთან შედარებით აღმატებული რასაა, ამიტომ ყველა მისი ქვეშევრდომი უნდა გამხდარიყო. ამ ვითარებაში საბოლოოდ გადაწყდა, უსახლკარო დაეტოვებინათ და შიმშილი დაეხოცათ ურჩი მთიელები, რომლებიც თანდათან აიყრებოდნენ საკუთარი მიწებიდან და უკან აღარასდროს დაბრუნდებოდნენ. გენოციდის გეგმა მოქმედდა. რუს გენერლებს შორის ისასტიკით გამოირჩევიან გენერალ ლეიტენანტი გრიგორი ზასი და ნიკოლაი ლორა, რომელიც კავკასიაში 1837 წლიდან მსახურობდა. ეს უკანასკნელი ფრონტზე გაწვევისთანავე იხმო გენერალიტეტმა. ის თავისი ვიზიტის შესახებ წერს: გენერლის კაბინეტში შესულს უცნაური და მეტად უსიამოვნო სუნი მეცა. ზასმა ღიმილით აგვიხსნა შეცფუნებულებს, რომ ეჯგარეშია ჯარისკაცებმა მისი საწოლის ქვეშ ყუთში შეინახეს ადამიანის თავები. შემდეგ მან გახსნა უზარმაზარი სკივრი, რომელშიც მოთავსებული რამდენიმე მოკვეთილი თავი საზარელი შუშის თვალებით გვიმზერდა. ეს აქ როგორ მოხდა, ვკითხე. მე მათ ხარშავდა წმენდ. შემდეგ კი ბერლინში სხვადასხვა ანატომიის ლაბორატორიასა და მეგობარ აკადემიკოსებს უგზავნე. ყველა თავი მაშინვე ბერლინში როდი იგზავნებოდა. ჩერქეზებში შიში რომ დაეთესათ, ამ თავებს სარებზე აცვამდნენ. წვერს ქარი არ ხევდა, რაც ძალიან გავს ვლად სარზემცმელის ცნობილ ისტორიას. ზასი ამტკიცებდა, რომ ის ერმოლოვის ტრადიციის მიმდევარი იყო. იგი დაუნდობლად ხოცავდა ხალხს, წვავდა და ანადგურებდა სოფლებს და მხოლოდ ამ გზით შეეძლო წარმატების მიღწევა. ისმის კითხვა: სინამდვილეში ვინ იყო ველური? ეს დაახლოებით ის დროა, როდესაც ბრიტანელები ჩერქეზებით დაინტერესდნენ მხოლოდ იმ მიზეზით, რომ გაეკონტროლებინათ რუსეთის გადაადგილება სამხრეთისკენ, კერძოდ კი თურქეთის, სპარსეთისა და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ინდოეთისკენ. 1830-იან წლებში დევიდ ოქარდი, ედმუნდ სპენსერი, ჯეიმს ბელი და ჯონ ლონგუორთი ჩერქეზეთში გაემგზავრნენ, სადაც რუსეთის წყალობით შექმნილი ტრაგიკული ვითარება დახვდათ. იმ დროს ბრიტანეთის საზღვაო აკვატორიის უპირობო ჰეგემონი იყო. მოლოდინი, რომ ბრიტანეთის საზღვაო ფლოტი შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე შემოვიდოდა და ჩერქეზებს დაეხმარებოდა, არ გამართლდა. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენ სტადის დირექტორი დასავლური კოლეგი. შავი ზღვის სანაპიროს გაკონტროლების მიზნით ბრიტანელები აქტიურად ჩაებნენ აქ მიმდინარე პროცესებში. მათი სანაოსნო გზა სწორედ აქ გადიოდა. ამიტომაც ისინი აგულიანებდნენ ჩერქეზებს და რუსების შეჩერებას პირდებოდნენ. სინამდვილეში ეს გულშიც კი არ გაუვლიათ. ბრიტანელთა ერთი ნაწილი გულწრფელად ცდილობდა დახმარებოდა ჩერქეზებს. დანარჩენებისთვის კი ეს სარფიანი საქმე იყო. ჩერქეზები ბრძოლებში მარცხდებოდნენ და ბრიტანელებიც უკანიხებდნენ. უნდა აღინიშნოს, რომ ჩერქეზთათვის არ ჰქონდა მნიშვნელობა დაეხმარებოდნენ თუ არა მათ ბრიტანელები. ისინი მაინც თავგანწევით იბრძოდნენ. ქვეყანა ბლოკადაში მოექცა. ადრე ჩერქეზები წარმატებით ვაჭრობდნენ ოსმალეთთან. ახლა კი ეს ბლოკადა მათ საბოლოო განადგურებით ემუქრებოდა. There was a blockade against their country. They were trading. ბრიტანეთის პოზიციის მიუხედავად ჩერქეზები მაინც აგრძელებდნენ ბრძოლას. რუსები კი მიზნისკენ სწრაფვას. ჩემი აზრით, მაშინ ბრიტანეთმა ორპირობა გამოავლინა, ისევე როგორც რუსეთმა. ბარბაროსობა. ერთი შეხედვით ბრიტანელები არ იყვნენ ორიგო ბიჭები. Kind of the duplicity of the British people as well as the barbarity of the Russian people. Amaze dis problema vegar sheikh. In other words, they weren't good guys, but they didn't particularly cause more trouble than the Russians. At 1838 წლის 13 აპრილს მდინარე სოჭის სათავეებთან უბიხების ტერიტორიაზე შავი ზღვის ფლოტის რუსული კონტინგენტი გამოჩნდა.
მაისში რუსულმა ძალებმა უბიხებს დამორჩილება შესთავაზეს. უბიხებმა ამ ულტიმატუმის შესრულებაზე უარი განაცხადეს და რუსებს თავიანთი მოთხოვნა შეახსენეს. დაეტოვებინათ მდინარე ყუბანის სამხრეთი სანაპირო. ყოფილი დეკაბრისტი ნიკოლაი ლორა, რომელიც გენერალ რაევსკისთან შეხვედრას ესწრებოდა, აღნიშნავს, რომ რაევსკი მრისხანებას ვერ მალავდა. ინგლისელი ჯეიმს ბელისი ყოფნის გამო და ცდილობდა ჩერქესთა დარწმუნებას გადაეცათ მისთვის ბელი, სანაცვლოდ კი მათ გასამრჯელო სპირდებოდა. ჩერქეზებმა ასე უპასუხეს რაევსკის: გაგვაოცა გენერლის სიტყვებმა. თუ მართალია, რომ თქვენი მეფე უსაზღვროდ მდიდარია, მაშინ რატომ ეშურება ჩვენს გახატაგებას? რატომ არ გვაძლევს საშუალებას მოვიწიოთ მოსავალი ამ წირ მიწაზე? სავარაუდოდ თქვენი მეფე დიდი არამზადაა. რაც შეეხება ინგლისელ ბელს, ის ჩვენი სტუმარი და მეგობარია. ბევრი სიკეთე გვახსოვს მისგან, ამიტომ თქვენს მეფეს ხელში ვერ ჩავუგდებთ. ჩვენ შორის, ისე როგორც თქვენში, მოიძებნებიან არამზადები, რომლებსაც იოლად მოისყიდით. მაგრამ ჩვენ, დიდებულნი და არისტოკრატნი, არ დავკარგავთ კეთილშობილებას. თქვენ კი არ გაგაჩნიათ იმდენი ოქრო და ვერცხლი, რომ სინდისი შეგვილახოთ. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენ სტადის დირექტორი დასავლური კოლეჯი. ჩერქეზებმა რამდენიმე დელეგაცია გაგზავნეს ინგლისში. დევიდ ეკჰარტმა და ჯეიმს ბელმა მათ ურჩიეს ეს ამბავი სამეფო ხელისუფლებამდე მიეტანათ, რომელიც საერთაშორისო კოალიციასთან ერთად გამოძებნიდა ჩერქეზთა დაცვის გზებს. ერთ-ერთი მოხსენების თანახმად, რუსებს ხელში ჩაუვარდათ იმის დამამტკიცებელი საბუთი, თითქოს ჩერქეზები 200 დამხმარე საბრძოლო ხომალდს ელოდებოდნენ. One report that the Russians got a hold of was that the Circassians respecting ვეჭობა არასდროს ყოფილა ამგვარი შესაძლებლობის მცირედი ალბათობაც კი. ეს საგანგებოდ გავრცელებული ცრუ ინფორმაცია ინგლისელთა განზრახვისთვის ხელის შეშლას ისახავდა მიზნად. ინგლისში ამ დროს ორი დაპირისპირებული პარტია არსებობდა. ერთი უკიდურესად ანტირუსული, პოლონეთში ანტირუსულ კამპანიას აწარმოებდა და თან მოწინააღმდეგე პარტიას ებრძოდა. And so that party was trying to vie with the other ფიქრობ ჩერქეზების სწორედ იმიტომ წააქეზეს ინგლისში წასასვლელად, რომ მათ გავლენა მოეხდინა ჩიდა დაპირისპირებაზე. ჩერქეზები იმედოვნებდნენ, რომ საერთაშორისო ფლოტილია მათ ომში დაეხმარებოდა. მაგრამ ბრიტანული რუსოფობი პარტია ცდილობდა ეს საკითხი დაებლოკა, რაც რუსეთის ინტერესიც გახდათ. ასე რომ მაშინ ბრიტანეთის ხელისუფლებისგან დახმარების მიღების მცირედი შანსიც კი არ არსებობდა. The actual chances of them getting anything from the British government was probably very very slim. ჩერქეზეთში ვითარების გამწვავებისთანავე ბრიტანეთის ხელისუფლებასა და ინგლისის დედოფალთან უამრავი წერილი იგზავნებოდა დახმარების თხოვნით. იმავე შინაარსის წერილებს იღებდა ოსმალთა სულთანი კონსტანტინოპოლში. თუმცა ამ ძალისხმევას შედეგი არ მოჰყოლია. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენ სტადის დირექტორი დასავლური კოლეჯი. თურქებს სურდათ გარკვეულწილად ეკონტროლებინათ ჩერქეზეთი. 1829 წელს, ანდრიანოპოლის ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ, თურქებმა გააცნობიერეს, რომ ვერ შეძლებდნენ ჩერქეზეთში ვითარების მართვას და მათ დამი ინტერესი გაუნელდათ. თურქები აცხადებდნენ, რომ ამის მიზეზი ჩერქესთა უარი იყო ეცნოთ სულთანის საკუთარ მმართველად, თუმცა გონი მომხდარი მეტწილად ოსმალთა გადაწყვეტილებამ განაპირობა. მათ არ სურდათ ისეთი იმპერიის შექმნა, რომელსაც ვერ გააკონტროლებდნენ და ჩერქეზეთის დასაპყრობად ტყუილად დაკარგავდნენ რესურსებს. ამიტომ არჩიეს ამ რესურსების იმპერიის იმ ნაწილში გამოყენება, რომელსაც აკონტროლებდნენ, და არა მათი გაფლანგვა ახალი ტერიტორიების დასაპყრობად. ფიქრობ, თურქებმა ჩერქეზებს უხარისხოტყვია წამალი და იარაღი გაუგზავნეს. ეს ცირედ დაეხმარა ჩერქეზებს, მაგრამ გამარჯვებისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. ამიტომ ჩერქეზებთან მიმართებით თურქების როლი ისეთივე უმნიშვნელოა, როგორიც ბრიტანელებისა. მათი უნიათო დახმარება იმით გამოიხადა, რომ ვითარების გართულებისთანავე თქვეს, მეტის გაკეთება არ შეგვეძლოა. რაც შეეხება თურქებს, ჩემ ხელთ არსებული ყველა წყაროს მიხედვით, მათ ჰუმანიტარული დახმარება გაუწიეს ოტომანთა იმპერიაში იძულებით ემიგრირებულ ჩერქეზებს. მაგრამ ჩერქეზები უკვე განადგურებული იყვნენ. რუსები ამ უბედურებას თურქებს აბრალებდნენ. თუმცა არქივებში დაცული მასალა ნათელს ფენს მომხდარს. რუსები დაჰპირდნენ თურქებს, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ოსმალეთში მხოლოდ 50,000 ჩერქეზი ჩავიდოდა. მაგრამ ასე არ მოხდა. რამდენიმე კვირაში 100,000-ობით ლტოლვილი მიაწყდა თურქეთს, რომელსაც ამდენი ლტოლვილის მიღების საშუალება ნამდვილად არ გააჩნდა.
And the Turks მას დასახმარებლად მრავალმა მოქალაქემ, მათ შორის სულთანმა, დიდი თანხა გაიღო, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა საკმარისი შექმნილ ვითარებასთან გამკლავება მეტად გაცნობდა. მოდიოდნენ ტოლვილი ჩერქეზები, რასაც თან სდევდა სიკვდილი და ეპიდემია ოსმალთა იმპერიაში. წამს თურქები შეძლების დაგვარად ყველანაირად ცდილობდნენ მათ ქვეყანაში გადასახლებული ხალხის დახმარებას, მაგრამ რესურსები არ ყოფნიდათ. შექმნილი პრობლემები რუსეთის სიცრუემ განაპირობა. მათ დამალეს, რეალურად რამდენიმე ტოლვილი ჩავიდოდა ოსმალთა იმპერიაში. ღამით სოფლებში სტუმრობა ჩვეულებად გვექცა. წყდიათში რუსი ჯარისკაცები ერთმანეთის მიყოლებით შედიოდნენ სახლებში. ეს და სხვა ფაქტები იმდენად შემზარავი იყო, რომ ვერ მოიძებნება რეპორტიორი, რომელსაც მომხდარის სახსაწერად გამბედაობა ეყოფა. ლევ ტოლსტოი, ჩერქეზეთში, რუსულ ჯარში სამსახურის დროს. კადირ ნათხო, ჩერქეზი უხუცესი, ავტორი წიგნისა „ჩერქეზთა ისტორია“. ჩერქეზი მოსახლეობის უმრავლესობა და არა სხვა კავკასიელი ტომები რუსულმა ჯარმა და ქვემეხებმა განდევნეს საკუთარი მიწაწყლიდან. ამობენ თითქოს თავად ჩერქეზებმა მოაწყვეს დიდი გასვლა, დიდი მიგრაცია ჩერქეზეთიდან. დამერწმუნეთ, ეს სიცრუეა. რადგან ჩერქეზები ან რუსული ქვემეხებით იდევნებოდნენ თავიანთი სამშობლოდან შავი ზღვის სანაპიროსკენ, იქიდან კი თურქეთში, ან მათ ცხოვრების გაუსაძლის პირობებს უქმნიდნენ. საკუთარ ქვეყანაში ჩერქეზებს განსაკუთრებით კაზაკები ავიწროებდნენ. Or such conditions were created in which they couldn't live, especially that the Cossacks started terrorizing them, the Circassian population in their own country. For example, if any theft happened in any region, მაგალითად, მაშინაც კი თუ დანაშაულს კაზაკები ჩაიდენდნენ, ამას ადიღე ჩერქეზებს აბრალებდნენ და სასამართლო სისტემას კაზაკებს უჭერდა მხარს. ეს იყო ნამდვილი ჰიტლერის დროინდელი ნაცისტური გესტაპო. ისინი ისეთ მძიმე პირობებს ქმნიდნენ, რომ ხალხი გარბოდა, რადგან იქ ცხოვრება შეუძლებელი იყო. ზოგადად ადამიანები არასდროს ტოვებენ სამშობლოს, თუ იქ არ არის გაუსაზღლისი პირობები, ისეთი, როგორიც ჩერქეზებს შეუქმნეს რუსებმა. ასე რომ ჩერქეზები არამხოლოდ გააძევეს თურქეთში, არამედ ემიგრაციიდან დაბრუნებულებს რუსეთის საზღვრებთან ახლოს დასახლებასაც კი უკრძალავდნენ. The Circassians were not only thrown out from Circassia to Turkey, ბალკანეთისკენ დევნიდნენ უაღრესად მძიმე პირობებში და ბოლოს იქიდანაც გამოაძევეს. ამ მეგრე წოდებულ ტოლვილთა ბანაკებში უამრავი ხალხი იხოცებოდა. საოცარია, როგორ გადართნენ ჩერქეზები. ნამდვილი გენოციდი იყო, ჯერ სამშობლოში, შემდეგ კი მის საზღვრებს გარეთაც. 1864 წელს რუსებმა კავკასიის საბოლოო დაპყრობა იზეიმეს. Refugee camps, so called. ეს ის წელია, როდესაც ჩერქეზთა უდიდესი ნაწილი გადაასახლეს. It was a double genocide. 1944 წელს პოლონეთში ნაცისტური SS-ის არმიაში გაერთიანებული კაზაკთა მესამე პოლკი შედგებოდა ყუბანელი კაზაკების მეხუთე ქვეითი რაზმისაგან. In 1864 they had celebrated the conquest of the Caucasus, and but that's the year most of the Circassian population was thrown out. Germaneli orientalisti da aziel khalkhta istoriis spetsialisti Karl Friedrich Neumanni 1840 წელს გამოცემულ წიგნში რუსეთი და ჩერქეზები აღნიშნავს, რომ ჩერქეზი მოსახლეობა 1,000,000 შეადგენს, რაც დაახლოებით 300,000 ოჯახია. 1864 წლისთვის ოფიციალურად კავკასიაში მხოლოდ 60,000 ჩერქეზი ცხოვრობს.
ამ მოკლე დროში 1,440,000 ადამიანი დაიღუპა, რაც მე-19 საუკუნის ყველაზე დიდი კატასტროფაა. Professor Walt Richmond, Russian Studies Director, დასავლური კოლეჯი. ეჯუგარეში 1862-64 წლებში სულ მცირე 650,000 კაცი დაიღუპა. მათი უმრავლესობა კი ბოლო პერიოდში. თუმცა ეს ლოგიკურიცაა. ყველაზე შემზარავი ეთნოწმენდის კამპანია ევდოკიმოვმა ჩაატარა. მან ჩერქეზები მთიდან ზღვის სანაპიროსკენ განდევნა. ეს 1863 წლის ნოემბერსა და 1864 წლის მარტში მოხდა. ევდოკიმოვი თავის ჩანაწერებში აღნიშნავს, რომ ძალიან მკაცრი ზამთარი იდგა. წარმოიდგინეთ ოჯახები, რომლებიც შიმშილით იხოცებიან. ასეთ ამინში კავკასიის მთებზე ეშვებიან, მიათრევენ თავიანთ ბავშვებსა და მოხუცებს. გარდაცვლილთა რიცხვი სავარაუდოდ ასტრონომიული უნდა ყოფილიყო. თვითმხილველთა თქმით, გზები გვამებით იყო მოფენილი და თუ კავკასიის გეოგრაფიული კომისიის თავმჯდომარეს ბერჟეს მოხსენება შევადარებთ რეალურ სტატისტიკას, დავასკვნით, რომ სულ მცირე 650,000 ადამიანი დაიღუპა. თუ ვინმე შეეცდება იმის დამტკიცებას, რომ ეს რიცხვი გაცილებით დიდია, მე დავეთანხმებ. მაგრამ ახლა გაწვდით ცნობას, რომლის სიზუსტეშიც დარწმუნებულია. ეჯუგარეშია მეტი დაიღუპა, გაცილებით მეტი. მაგრამ როდესაც დაღუპულთა რაოდენობის დაზუსტებას ვცდილობთ, უკეთესია პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე დავეხმოთ უფრო დაბალ ციფრებს. I think it's probably higher, but I try to be conservative in estimates like this because it's probably better in a particularly politicized situation to try to go with a lower figure. ფრანგი მოგზაური და მშვიდობისათვის მებრძოლი არტურ დე ფონ ვიელი, როგორც თვითმხილველი, მოგვითხრობს 1864 წლის შემზარავ ფაქტებს. ჩვენ ვხედავდით ამ უბედური ხალხის წარმოუდგენელ სიღატაკეს. გადაუღებელმა წვიმებმა და წყალდიდობამ ბევრი მიგრანტი სიცოცხლე შეიწირა. გზა ცხედრებით მოიფინა. შიმშილი სატანა გაუსაძლის გახდა. მშვიდობით მივაღწიეთ სოფელს, მაგრამ იქიდანაც გავიქეცით პროვოცირებული ეპიდემიის გამო, რომელსაც მთლიანად გაეწყვიტა იქაურები. რუსების მოახლოებამ სოფლის მოსახლეობა დააფრთხო. მშიერი ადამიანები სხვადასხვა მიმართულებით გარბოდნენ და გზად ტოვებდნენ ავადმყოფებსა და მომაკვდავებს. დროდადრო მიგრანტები იყინებოდნენ და ჩვენ ხშირად ვაწყდებოდით მათ სისხლიან ნაკვალებს. დათვები და მგლები თათებით ფხაჭნიდნენ თოვლიან მიწას და ადამიანთა გვამებს თხრიდნენ. ჩერქეზეთის განადგურება. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რუსეთის სტადის დირექტორი დასავლური კოლეჯი. ამ ომში რუსეთის არმიისა და კაზაკების დევიზი იყო: ჩვენ გვინდა ჩერქეზეთის მიწა, მაგრამ არ გვინდა ჩერქეზები. რუსებს სურდათ შავი ზღვის ჩრდილოეთი სანაპირო თავიანთ საკუთრებად გამოეცხადებინათ. ამან განაპირობა მათი მოქმედება ყირიმელი თათრების წინააღმდეგ. მათ სჭირდებოდა ტერიტორია, სადაც დაასახლებდნენ კაზაკებს, რომლებსაც ეს ადგილები ძალიან მოსწონდათ. მაგალითად, ევდოკიმოვმა 10,000-ობით აკრი მიწა მიისაკუთრა. ეს ის მიწებია, რომლებსაც რუსი გენერლები საკუთრად მიიჩნევდნენ. მართლაც უსაზღვრო იყო მათი სიხარბე. ალბათ ამიტომაც ზულდათ ასე ჩერქეზები. მათ შეძლეს ნაპოლეონის დამარცხება, მაგრამ ვერ მოახერხეს ამ თავისუფლების მოყარე ხალხის დამორჩილება. დაახლოებით 1860-იან წლებში ისინი იმდენად მომძლავრდნენ, რომ ჩერქეზების სრული განადგურება გადაწყვიტეს. თვითმხილველი ბრიტანელი კონსულების ანგარიშებში ამოვიკითხე, რომ ანატოლიაში გაზევებული ხალხის ნახევარი შესაძლოა მეტიც დაიხოცა. Anatolia died and probably more than half. 10,000-ობით ადამიანი დაიღუპა შავი ზღვის სანაპიროსთან. მრავალი ათასი კი ოსმალთა იმპერიისაკენ მიმავალ გადატვირთულ გემებთან ერთად ჩაიძირა. თუ რა ბედი ეწია ადამიანთა მცირე ჯგუფს, რომელმაც ანატოლიის სანაპიროს მიაღწია, ვიგებთ ევროპელი კონსულების და ოსმალთა ჯანმრთელობის მინისტრის ანგარიშებიდან. მათ მოინახულეს შერქეს და ბანაკები და ცდილობდნენ ამ ტრაგიკული ადამიანების დახმარებას. პოლონელი თვითმხილველი პოლკოვნიკი თეოფილ ლაპინსკი, კავკასიელი მთიელები, 1864 წელი. დევნილი ხალხის მდგომარეობა კატასტროფად იქცა. შიმშილმა და ეპიდემიამ პიკს მიაღწია. ტრაპიზონიდან წამოსულთა რაოდენობა 100,000-დან 70,000-ამდე შემცირდა. გათენდა, ერთად შევყარეს ყველა მგზავრი და მხლებელი, ერთ ბეთქვეშ მყოფთა ბეთკრულმა ხმამ დაძრა მატარებელი, ცოტაც დანაცნობ შარაგზებს გრუხუნით გადავევლებით, სისხლი ცრემლებად გვრცევია,
ტირით სისხლიან ცრემლებით, მამულს გავძახით მშვიდობით, კლდეებს უკან რომ ქრჩებიან, ჭრეთ საკონსულოს ოფიცერს ბრგეს და ჟღალულაშებიანს, გული გვიტირის, ჩვენ შვილებს რა ელოდება ნეტავი, ჟღერს სულ ბალჯერის სიმღერა ტკბილი და გაუბედავი, უხმობთ მოყრებს და მეგობრებს ვეძახით, მაგრამ ამაოდ ცილდებით მიწას მშობლიურს, ანუ იმ გაგვატანს თანაო, გშორდება ჩვენი სოფელი, მთის ძირას ჩანაბუდები, ცრემლი რომ არ შეგვამჩნიოს ჩამოვიფხატეთ ქუდები, ვაგლახრა ჩექმა გათელავს მამა პაპათა ნაკვალებს, ვაგლახ ჩვენივე კერიდან, ჩვენი მიწიდან აყარეს, მამულს მოწყვეტილ გულებით კვლავ ცრემლით დავიზაფრებით, აჰა შავი ზღვა გამოჩნდა გემებითა დააფრებით, გულით ვტიროდით, თვალით კი წეულ სიშორეს ვზომავდით, გემს მივაწყდით და დაიძრა იტალიისკენ ხომალდი, ჩვენ რომ სამოთხე დავკარგით, თვით სამოთხეზე მეტია, შორს ჩვენებრ გულგატეხი შობელი ჩერქეზეთი. საკმაოდ დიდხანს ცხოვრობდი რუსებთან და კარგად ვიცი, რომ ისინი სუსტთან გულადი, ძლიერთან კი გაუბედავნი არიან. ედმუნდ სპენსერი. პროფესორი უოლტ რიჩმონდი, რაშენსტადის დირექტორი, დასავლური კოლეჯი.
Albat sul 60000 черкези გადარჩა ყაბარდელთა ჩათვლით, რომელთა რაოდენობა დაახლოებით 30000 შეადგენდა. მათ უკვე გამოევლოთ საშინელი დრო. ომი მართლაც რომ დამთავრებულიყო ყაბარდელში, თუმცა 1880 წლისთვის ყაბარდელი მოსახლეობის რიცხვი არ გაზრდილა. ის ჯერ კიდევ დაახლოებით 30000 იყო, რაც თავისთავად არანორმალური მოვლენაა. ეს განაპირობა იმ გაუსაზღვრისმა პირობებმა, რომელსაც რუსები, განსაკუთრებით კი ევდოკიმოვი და მისი საქმის გამგრძელებლები უქმნიდნენ ადგილობრივ მოსახლეობას. პატარა მიწის ნაკვეთს აძლევდნენ საარსებოდ, მაშინ როდესაც კაზაკებს უფრო დიდ მამულებს ურიგებდნენ. იარაღის წარების უფლება მხოლოდ კაზაკებს ჰქონდათ, ჩერქეზებს კი ეკრძალებოდა. თვითმხილველები ბევრ ისეთ შემთხვევას იგონებდა, როდესაც კაზაკები უმიზეზოდ, უბრალოდ გასართობად ხოცავდნენ ჩერქეზებს. ამიტომ ბევრს სურდა ემიგრირება. არქივში ინახება საიდუმლო მოხსენება, რომელშიც ნათქვამია: თუ არ შევარბილებთ ამ სიმკაცრეს, ყველა ემიგრაციაში წავა. ამას აცხადებს კარცელი, ერთი იმადგანი, რომელიც სინამდვილეში გენოციდის მონაწილეა. კარცელმა გააცნობიერა, რომ მხოლოდ ჩერქეზებს შეეძლოთ ამ მიწის დამუშავება, ამიტომ მათი იყოფნა მნიშვნელოვანი იყო. ფიქრობ, ეს ის ერთადერთი მიზეზია, რის გამოც 30000 ჩერქეს სამშობლოში დარჩენის ნება დართეს. ისინი მუდმივად იჩაგრებოდნენ, ამიტომ კიდევ ბევრმა ისურვა ემიგრაციაში წასვლა. მთელი ამ ხნის განმავლობაში 1880-იან წლებამდე ჩერქეზებისა და ყაბარდოელების დიდი ჯგუფი დანებდა მპერს და ემიგრაციაში წავიდა, უმთავრესად კი სირიის პროვინციებში დასახლდა. გენოციდის შემდეგ ეთნოციდი. დაპყრობილ მიწებზე ჩერქეზული ენის სწავლება შეწყდა. ჩერქეზეთის ისტორიას აღარ ასწავლიდნენ, თუ ის რუსეთს არ უკავშირდებოდა. ადამიანებს აიზოლებდნენ გვარები შეეცვალათ, რათა მათი ეთნიკური კუთვნილების კვალი წაშლილიყო. ცვლიდნენ რუკებს, ტოპონიმებს, გეოგრაფიულ სახელებს. მკვიდრი მოსახლეობის დეპორტაცია რუსეთის ტერიტორიაზე სოციალურ პოლიტიკას ამრუდებდა, მაშინ როდესაც უპირატესობა ენიჭებოდა რუსებსა და კაზაკებს. 2012 წელს გამართული გენოციდისადმი მიძღვნილი მესამე საერთაშორისო კონფერენცია. ჩიჩეკ ჩეკი და ჯონ ჰეგოლი, პროფესორი უოლდ რიჩმონდი, რუსეთის სტატის დირექტორი, დასავლური კოლეჯი. ასიმილაციის პოლიტიკა ალექსანდრე მეორის კიდევ ერთი მუხანათობაა. მან ჩერქეზებს აღუთქვა: თუ დაბლობში დასახლდებით, საკუთარ მართველობას, ენას, ტრადიციებს შეინარჩუნებთ. მაგრამ 15 წელიწადში ყველა ეს დაპირება გაქრა და მერმა ასიმილაცია განიცადა. მრავალი მისიონერი ჩადიოდა ჩერქეზეთში, რათა ისინი მართლმადიდებლებად მოექციათ. მათი ენა იდევნებოდა. ისინი რამდენიმე ცალკეულ თემად დაყვეს და აუკრძალეს ერთმანეთთან მიმოსვლა. ასიმილაციის მიზნით მათ გარშემო დაასახლეს კაზაკები, რათა ადგილობრივებს ღიად, უშიშრად ვეღარ გაეგრძელებინათ კულტურული საქმიანობა. ჩემი აზრით, ეს იყო ნაწილი ასიმილაციის იმ პროცესისა, რომელზეც რუსეთი ყოველთვის ოცნებობდა. იმპერია სურდა ჩერქეზების გათქვეფა კაზახთა ეთნიკურ ჯგუფებში. თავად ის ფაქტიც, რომ დღესაც გვხვდება რუსული ოვი დაბოლოებული ჩერქეზული გვარები, ამის დასტურია. გელესტანის ნაცვლად გვხვდება გელესტანოვი და ასე შემდეგ, რაც მიგვანიშნებს იმპერიის მიერ ჩერქეზთა გარუსების მცდელობას. ასიმილაცია კი მოიხსენებათ გენოციდის ერთ-ერთი ფორმაა. ამ ტერმინის შემქმნელი რუფიან ლამპინი ამბობს: ასიმილაცია გენოციდია, რადგან თქვენ ანადგურებთ ერს. მართლაც მაშინაც კი თუ არ ხოცავთ ადამიანებს, მაინც ანადგურებთ ერს. სხვადასხვა საინფორმაციო რეპორტაჟი გვამცნობს: პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ააღორძინა ნაციონალურ კონსერვატიული იდეოლოგია. მან მოუწოდა კაზაკებს კვლავ აქტიურად ემოქმედათ, სანაცვლოდ კი ფინანსური დახმარება და პოლიტიკური თანადგომა აღუთქვა. 2012 წლის ზაფხულში კრასნოდარის მხარის გუბერნატორმა, აქაურობას ჩერქეზები საკუთარ სამშობლოდ მიიჩნევენ, განაცხადა, რომ შეიქმნება ფინანსურად უზრუნველყოფილი 1000 კაზაკისგან შემდგარი პატრული, რომელთა მოქმედება კანონით არ შეიზღუდება, პოლიციისგან განსხვავებით, რაც პოლიციას არ შეუძლია, კაზაკებისთვის ნებადართულია. ნიუ-იორკ ტაიმზი: ჩერქეზთა გენოციდში მონაწილე დღეს მოუწოდებენ 21 საუკუნეში კვლავ ჩაიდინონ იგივე დანაშაული. მაგრამ ამჯერად არა ჩერქესთა, არამედ სხვა უმცირესობათა, თურქთა, ებრაელთა და ჩეჩენთა წინაშე. Today you're seeing a reintroduction. ჰარისონ აკინსი, იბნ ხალდუნი, უფროსი მეცნიერი თანამშრომელი საერთაშორისო ურთიერთობების სკოლა, ამერიკის უნივერსიტეტი. And I've read they become something of a mascot for დღეს ჩვენ თვალწინ ჩრდილო კავკასიაში ხელახლა ყალიბდება კაზაკთა სამხედრო პოლიციური შენაერთი. მათ მოირგეს იმ ახალი რუსული იდეოლოგიის ნიღაბი, რომლის წარდგენასაც პუტინი მთელი მსოფლიოს წინაშე აპირებს. რუსები მიხვდნენ, რომ ძალადობით პერიფერიებში მცხოვრებ ხალხებთან პრობლემებს ვერ მოაგვარებენ. პირიქით, ვითარება უფრო გამწვავდება.
sends a signal that ეს იქნება იმის დემონსტრირება, რომ ადგილობრივები მაჩანჩალა ხალხია, რომელიც უნდა დაიპყრო, ძალით დაიმონო და აკონტროლო. ეს არ არის საკუთარ ხალხთან ურთიერთობის მისაღები ფორმა. უმჯობესია მათ პატივისცემით მოექცე. არ შეულახო ღირსება, მისცე კულტურული ავტონომია და თვითგამორკვევის უფლება, ნაცვლად იმისა, რომ კაზაკების ხელით იძალადო. A notion of self-determination and self-respect. And then the რუსეთის უსაფრთხოების საკითხით, როგორც მოსკოვი, ისე ადგილობრივი მოსახლეობაც დაინტერესდება. სამხედრო ძალის გამოყენება, რაც ხშირად უსასტიკესი მეთოდებით ხორციელდება, პრობლემას კი არ მოაგვარებს, არამედ კიდევ უფრო გაამწვავებს. It can only make the problem worse. Professori Walt Richmondi, Russian Studies direktori დასავლური კოლეჯი. კაზაკების ხელახალი გააქტიურება უაღრესად საშიში იდეა, როგორც ჩრდილო კავკასიელთა, ისე რუსებისთვის. რადგან კაზაკებს განუსაზღვრელი უფლებები მიანიჭეს. მათ შეუძლიათ ჩამოაყალიბონ საკუთარი სამხედრო ფორმირებები და ატარონ იარაღი. მსმენია, რომ მათთვის მიუღებელია ნებისმიერი კომპრომისი ჩრდილო კავკასიელებთან ურთიერთობისას. ასე რომ, კაზაკთათვის დამატებითი ძალაუფლების მინიჭება უეჭველად გამოიწვევს ღია კონფრონტაციასა და კონფლიქტს, რასაც მოხვდება არეულობა მთელ რუსეთში. ეს არ იქნება მხოლოდ ჩერქეზი და კავკასიელი ხალხის წინააღმდეგ მიმართული ღონისძიება. დროთა განმავლობაში ამ პროცესში ჩაერთვება სამხრეთ რუსეთის სულ უფრო მეტი რეგიონი და შესაბამისად კიდევ უფრო დიდი ფული დაიხარჯება. ეს ყველაზე უნიათო პოლიტიკაა, რომელიც კი ოდესმე ვინმეს გაუტარებია. თავის პირველ ინგლისურენოვან გამოსვლაში ვლადიმერ პუტინი მიმართავს საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს. 2007 წელი. 4 ივლისი. სოჭი უნიკალური ზღვისპირა რეგიონია. როდესაც დაბლობში სითბო და გაზაფხულია, მთებში თოვს. 6 თუ 7 კვირის წინ იქ სათხილამუროდ ვიყავი და ვიცი, რომ იქაურობა ნამდვილი თოვლით უზრუნველყოფილია. მრავალი საუკუნის წინ სოჭის შემოგარენში ბერძნები ცხოვრობდნენ. მე მოვინახულე კლდე სოჭის მახლობლად, სადაც ლეგენდის თანახმად მიჯაჭვული იყო პრომეთე. ის პრომეთე, რომელმაც ხალხს ცეცხლი მისცა. ეს ცეცხლი ოლიმპიურ ცეცხლთან ასოცირდება. აქ ოლიმპიადა გამართება, რასაც დიდი ენთუზიაზმით უჭერს მხარს მთელი რუსეთი. აღიარეთ გენოციდი, აღიარეთ გენოციდი. სოჭი გენოციდის ადგილია. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მოედანი, ნიუ-იორკი. 2013 წელი, 21 მაისი. მეთაურისთვის გაგზავნილი რუსი ოფიცრის წერილიდან, რომელშიც აღწერილია ერთ-ერთ საკონცენტრაციო ბანაკში არსებული ვითარება. აქ 1865 წელს დეპორტირებული ჩერქეზები იმყოფებოდნენ. კონსტანტინოვსკოეს ციხესიმაგრიდან მოსული ინფორმაციის თანახმად, იქ 110,000 ადგილობრივი მოსახლე გაიგზავნა. ახალ მოსახლეებმა ხანგრძლივად უნდა იცხოვრონ ბარაკებში, სოჭის რეგიონის ერთ-ერთი გარეუბნის, ადლერის, ჩრდილო-აღმოსავლეთში, სადაც მათ უნდა დამარხონ მიცვალებულები თავიანთი ტრადიციის სამებრ. მე შევაგროვე ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ ატარებენ ისინი დაკრძალვის რიტუალს და რამდენად ღრმად მარხავენ მიწაში ცხედრებს. ეს გავაკეთე გაზაფხულობით ეპიდემიის გავრცელებისაგან თავის დაზღვევის მიზნით, რასაც ნახევრად დაუმარხავი გვამები იწვევს. აღიარეთ გენოციდი, აღიარეთ გენოციდი. სოჭი გენოციდის ადგილია. დანა ვოჯოხი, 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის მოწინააღმდეგე. ყველა, ვინც ოლიმპიადის მოწინააღმდეგეა, ხალხთა შორის მშვიდობის, კეთილმეზობლური დამოკიდებულებისა და ურთიერთსიყვარულის მხარდამჭერია. მათ შორის არიან ისეთებიც, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ოლიმპიადის გამართვას თანძდებს კორუფცია.
სახელმწიფო ფინანსების პირადი ინტერესებისთვის ფლანგვა და მრავალი სხვა მანკიერი მოვლენა. სხვა ხალხთან ერთად ჩვენც მონაწილეობდით იმ საპროტესტო გამოსვლებში, რომლებიც ვანკუვერსა და ლონდონში გაიმართა. არ გვიჭირდა მათთვის საკუთარი ისტორიის მოყოლა, რადგან ამ ხალხმა კარგად იცოდა ჩვენი შევიწროებისა და დევნის ამბავი. ისიც იცოდა, როგორც ცდილობს რუსეთის ხელისუფლება ისტორიის გაყალბებას. მათი რეაქცია ჩვენს მონათხრობზე მართლაც გამაუგნებელი იყო. ისინი გულწრფელად თანაგვიგრძნობდნენ და ცდილობდნენ ჩვენს დახმარებას. დაგვეხმარდნენ კიდეც. გაავრცელეს ეს ინფორმაცია ყველგან, სადაც კი ხელი მიუწვდებოდა. ვანკუვერში სოჭის მსოფლიო გამოფენაზე შესვლისთანავე მოგეგებებიან კაზაკები, რომლებიც თავს ჩრდილო კავკასიის მკვიდრად წარმოგიდგენენ. ჩერქეზებს, იმ აბორიგენ მოსახლეობას, რომელიც 5000 წელია ამ მიწაზე სახლობს, არც კი ახსენებენ. სამაგიეროდ ჯალათ კაზაკებს სოჭის ჩერქეზების გენოციდის ადგილის ისტორიულ მკვიდრებად აცხადებენ. Dana Vojohi, 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის მოწინააღმდეგე. ეს შეურაც ყოფილია, რადგან ეს ის ხალხია, რომელმაც რუსეთის ხელისუფლების სახელითა და მისი არმიის ბრძანებით დანაშაული ჩაიდინა. სირცხვილია, როდესაც სოჭის, იმავე ჩერქეზეთის მკვიდრი მოსახლეობის ნაცვლად, დამნაშავეს წარუდგენ მსოფლიოს. ჩვენ ჩერქეზები ვართ. სად არის ჩვენი ერი? ერთი ხალხი, ერთი ერი. ერთი ხალხი, ერთი ერი. We are the nation. Where is our nation? One people. One people. One nation. One nation. It was part of Circassia which is cleansed now. Ali Berzegi, 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის მოწინააღმდეგე. Sochi area, the closest is 80 kilometers something. Sochi ჩერქეზეთის ნაწილია, საიდანაც ჩერქეზები სრულიად განდევნეს. Туапсе or Lazarevsky area Shapsov. მის შემოგარენში 80 კილომეტრის რადიუსზე აღარ არის სოფლები და ახლა იქ სხვა წარმოშობის ხალხი ცხოვრობს. ისინი ტუაფსესა და ლაზარევსკის რაიონებიდან ჩამოსახლდნენ და ეროვნებით შაპსუღები არიან. სოჭი კი უბიხების პროვინციის დედაქალაქი იყო. As a result of genocide. Mass massacre. უბიხები თვითყობადი კულტურის მქონე ჩერქესთა სუბეთნიკური ჯგუფია. You can't find any რომელიც გენოციდის მასობრივი განადგურების შედეგად მოისპო. ამასთან ყველაფერი განადგურდა. ამ რეგიონში ავთენტური უბიხური კულტურის მცირე ნიშანიც კი აღარ არსებობს. დღეს არავინ უწყის, რომ ეს უნიკალური ეთნიკური ჯგუფი გაქრა რუსეთის ტერიტორიიდან. თავად სოჭელებმაც კი არ იციან, რომ ამ მხარეში 150 წლის წინ უბიხები ცხოვრობდნენ. თანამედროვე მოსახლეობას ვერც კი წარმოუდგენია, რომ ადგილობრივი გეოგრაფიული სახელები, ტოპონიმები სწორედ უბიხური ენის კუთვნილებაა. თვით სოჭიც უბიხური სიტყვაა. ჩვენ ჩერქეზები ვართ. ჩვენ ჩერქეზები ვართ. is much bigger scale Ali Berzegi 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის მოწინააღმდეგე. დღეს სოჭი უფრო მასშტაბური და ინტერნაციონალური ქალაქია. ამ საკითხებზე საუბარი კავკასიაში ცოტა არ იყო საფრთხილოა. ყურადღებით უნდა იყო აწონდაწონო სათქმელი. აქ ხალხი ბეწვის ხიძზე გადის, რომ ერთი მხრივ არ დაკარგოს ღირსება, მეორე მხრივ კი გადმოგცეს სიმართლე. რუსეთის ხელისუფლება ყოველთვის ცდილობდა დაემალა ეს ფაქტი. ჯერ ცარისტული და ბოლშევიკურ კომუნისტური რუსეთის, ახლა კი დემოკრატიული, უბრალოდ ფსევდოდემოკრატიული რუსეთის დროს. ამ დანაშაულის დასაფარავად მათ შეძლებს დაგვარად გააყალბეს რეალური ფაქტები. ხალხმა არ იცის მართალი ისტორია მკვიდრი მოსახლეობის შესახებ. დამერწმუნეთ, ისინი არ ტყუიან, მათ მართლა არაფერი იციან, რადგან სახელმწიფო საგანგებო დაფინანსებს სიმართლის გაყალბების კამპანიას. As 50 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც რუსეთმა ჩერქეზეთი თავის საკუთრებად გამოაცხადა. დარწმუნებული ვარ, მათ ამის საზეიმო აღნიშნა სურთ, მაგრამ შენიღბულად. The real story behind the real story about the indigenous population. They truly don't. უნდათ მოიწვიონ მთელი მსოფლიო და ყველაფერი ისე წარმოაჩინო, თითქოს ეს მიწა ოდითგანვე ჩერქეზებს კი არა, რუსებს ეკუთვნოდა. They truly don't know about it because it's a state
sponsored effort to hide that crime, to hide the truth. Now it's 150 years since Russia officially proclaimed that area of Circassia to become Russia, and we believe they want to celebrate it, but in disguise. They want to invite all the world and present it this way that everybody wouldn't even think about anything that this land belonged to Circassians or didn't belong to Russians. Well, I mean, the facts, Harrison Agency, even Haldouni, უფროსი მეცნიერი თანამშრომელი, საერთაშორისო ურთიერთობების სკოლა, ამერიკის უნივერსიტეტი. მას ასე ფაქტები, ისტორია თავად ამბობს ყველას. ეს ხალხი არსებობს, მართლაც არსებობს. მას ათასწლოვანი ისტორია აქვს ამ რეგიონში და ის, რომ რუსები ამას არ აღიარებენ, ნამდვილად ტრაგიკულია. ახლოვდება 2014 წლის ზამთრის ოლიმპიადა და პუტინმა თავის გამოსვლაში საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წინაშე აღწერა სოჭი, როგორც ოდითგანვე ძველი ბერძნებით დასახლებული ადგილი. შემდეგ მან გამოტოვა რამდენიმე ათასწლეული. ისაუბრა რუსებზე და არაფერი თქვა იმ ხანგრძლივ პერიოდზე, რომელიც ჩერქეს ხალხს ეხება. ფიქრობ, თუ რუსეთს სურს ამ საკითხის მოგვარება, მან უნდა გადახედო საკუთარ ისტორიას და შემდეგ მოაგვაროს ურთიერთობა პერიფერიაში მცხოვრებ ხალხებთან. It's a wide range of people both in the North Caucasus. Да ის მხოლოდ ჩერქეზები არ არიან. რუსეთის იმპერიის პერიფერიებში, როგორც ჩრდილოეთ კავკასიაში, ისე ბალტიისპირეთში, სხვადასხვა ხალხები სახლობდნენ. მათთან ნორმალური ურთიერთობის დასამყარებლად დიდი ძალისხმევაა საჭირო. რუსებმა უნდა გააცნობიერონ, რომ განუზომელი ტანჯვა და ტკივილი მიაყენეს ამ ხალხს გასული 150-200 წლის განმავლობაში. მხოლოდ მაშინ შეძლებს რუსეთი ერთიანი, ჰუმანური, დემოკრატიული ქვეყანა გახდეს. და თუ ასე არ მოიქცევა, ეს მხოლოდ და მხოლოდ შეასუსტებს მის პოზიციას. რუსებმა ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეიგნონ, რომ ამ ხალხებთან ურთიერთობის მოგვარება მხოლოდ გააძლიერებს მათ ქვეყანას. არა რუსეთის პოლიტიკას. კავკასია ჩვენი წილქვეყრია. გიორგი შენგელაია. აპირებენ სოჭი, რომელიც ჩერქესთა ქალაქი იყო, 2014 წლის ზამთრის ოლიმპიადის მასპინძელი გახადონ. რასაც ყველა ერმა ბოიკოტი უნდა გამოუცხადოს. მათ უნდა აღიარონ ჩერქესთა გენოციდი. სხვათა შორის მე ქართველი ვარ და ვამაყობ, რომ ჩემი ხალხი, ჩემი მთავრობა პირველი იყო, ვინც ეს გააკეთა. იმედოვნებ ეს ტრადიციად იქცევა. სამაგალითო გახდება სხვა ერებისთვის, რათა აღიარონ ჩერქესთა გენოციდი. ეს იყო საზარელი ქმედება და ეთნიკური წმენდა. წამს უფრო და უფრო მეტი ხალხი შეუერთდება საქართველოს. ცნონ ჩერქეზეთი დამოუკიდებელ ქვეყნად. Ali Berzegi, 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის მოწინააღმდეგე. ოლიმპიადა რომ ფარული ზეიმია, მედლების ანალოგიით მტკიცდება. 1864 წელს მათ გამოუშვეს სპეციალური მედლები, რომელზეც ეწერა: ჩრდილო-დასავლეთ კავკასიის დაპყრობაში მონაწილეობისათვის. 1914 წელს რუსებმა ასევე გამოუშვეს ღირსების ორდენები, რომლებიც ეძღვნებოდა კავკასიის დაპყრობის 50 წლის თავს. ახლა ისინი ვეღარ შექმნიან ოფიციალურ ჯილდოებს მსგავსი წარწერებით. სამაგეროდ მედლებს გადასცემენ ჩემპიონებს იმ ოლიმპიადაზე, რომელშიც მსოფლიოს ყველა თანასწორი ერი მიიღეს მონაწილეობას ერთადერთი გამონაკლისის გარდა. ესენი ჩერქეზები იქნებიან, ამ მიწის ნამდვილი ფლობელნი, რომლებიც ჯერ კიდევ არსებობენ. ჩერქეზებს არა აქვთ სახელმწიფო. არ ყავთ საერთაშორისო წარმომადგენლობა და არ ეძლევათ სიმართლის თქმის უფლება საკუთარ სამშობლოში. რათა ყველა სამცნო, რომ ეს მიწა ჩვენ გვეკუთვნოდა, რომ აქ ჩვენი წინაპრების უდიდესი ნაწილი ამოწყვიტეს. გენოციდისათვის მიღებული ჯილდოები,
a big part of our ancestors were massacred. ერთი ხალხი, ერთი ერი. აღიარეთ გენოციდი. ყურადსაღებია სირიის საკითხიც. ეთნიკური წმენდის დროს ჩერქეზები ძირითადად სირიაში წავიდნენ. ახლა ისინი სამოქალაქო ომის უამრავ მსხვერპლთა შორის არიან და ეს დიდწილად რუსეთისა და სირიის არაერთგვაროვანი პოლიტიკის ბრალია. ჩერქეზები სირიაში. სოფლები, ტალსნანი და ტალადა ჰამის პროვინციაში. ქალაქი ჰომსი და სოფლები აბუ ჰუმამა, ტალ ამრი, ტლილი, ასელა, აინი ნასირი, მერზიდორი, ანზათი. ქალაქი ალეპო და დაბები, ხანასირი და ტამესუანი. გოლანის მთიანეთის ქალაქი კუნეიტრა. სოფლები ბირაჯამი, ბარეკა, ჯუეზა, ხიშნია, აინზივანი, სალმანია, მუმსია, მუდარია, ფაჰამი, მანსურა. რუსეთში რეპატრიაციის პირობები, სიცოცხლის ხელყოფის მუქარით. ძველ მოქალაქეობაზე უარის თქმა. რუსეთში 5 წლის განმავლობაში ცხოვრება. რუსულად ლაპარაკი. კითხვა და წერა. გამოცდის ჩაბარება რუსეთის კონსტიტუციაში. იმ რეგიონის ბანკში დიდი თანხის შეტანა, რომლის მოქალაქეობაც სურთ. დიპლომატიური, პრივილეგირებული პასპორტების მოუთხოვნელობა. ეს სასაკოვანი იმპერია 2.0, ანუ იმპერია რებუტი, დიდხანს ვერ იარსებებს. იმპერიები ქრება და აღარასოდეს აღდგება. 21 საუკუნეში დანაშაულებრივი წარსულის დაბრუნება ვერ დაეხმარება რუსეთს წინსვლაში. ჩერქეზებს არ სჭირდება დოკუმენტები და არგუმენტები იმისთვის, რომ დაამტკიცონ რა გადახდა თავს მათერს. ჩვენმა ბებიებმა და ბაბუებმა, რომლებიც ამ ხოცვა ჟლეტასა და რუსულ სისასტიკეს გადაურჩნენ, უამბეს შვილებს ეს ისტორია. მათ კი თავის მხრივ ახალთაობას გადასცეს წინაპართა მონათხრობი. რუსებს შეუძლიათ ხელახლა დაწერონ, ან გადაწერონ ისტორიის ყველა სახელმძღვანელო თავის ნებაზე. მაგრამ უნდა ახსოვდეთ, რომ ჩერქეზებმა იციან სიმართლე. თქვენ შეიძლება გააძევოთ ჩერქეზები ჩერქეზეთიდან, მაგრამ ვერ ამოსვლით ჩერქეზეთს ჩერქესთა გულებიდან. ეძღვნება ჩვენს წინაპრებს, რომლებიც საკუთარი ხალხის ტირანიისა და ჩაგვრისაგან გათავისუფლებისათვის იბრძოდნენ. ჯიჰანისა და ოტმანისადმი. სცენარის ავტორი, პროდიუსერი და რეჟისორი ნარჩ შექიმი. ოპერატორი დეილ სტინი. ქართულ ტექსტს კითხულობდა გია ჯოხაძე.